ერთი ამბავი მაქვს თქვენთვის მოსაყოლი ცოტა ადრიდან დავიწყებ 2023 წლის ბოლოსკენ თუ არ ვცდები დეკემბრის თვე იყო როცა თბილისში ავეჯისა და ინტერიერის აქსესუარების ახალი შოურუმი Home Gallery დიღომში ასტრა პარკის გვერდით კონსტანტინე ჩაჩავას 4 ნომერში გაიხსნა სადაც იტალიური ასევე ფრანგული და გერმანული წარმოების პრემიუმ ბრენდები არის წარმოდგენილი რა დაგვხვდებათ იქ გითხრათ გადმოსაცემად იოლია თუმცა აი ამ ბრენდების შემოყვანა და თავმოყრა მათი პროდუქციით ეს არ არის იოლის საქმე როცა შეხებაში მოდიხარ ისეთ ბრენდებთან როგორიც არის რა გითხრათ ჯორჯეტი მორატა იგუცინი ვარასკინი მოლტენი Armani Casa, Casabisi, Sifasi. ჩამონათვალი და ბრენდების გამორჩეული მოდელები Home Gallery-ის ფილიალშია სრულად და გემოვნებით წარმოდგენილი. კიდევ ერთი ამბავი რაც მაქვს რამდენიმე თვის, უпростоრად რამდენიმე კვირის წინანდელი ამბავია, როცა წინა საახალწლოდ და საახალწლო პერიოდი Home Gallery-ის გუნდმა უკვე აბაშიძის ქუჩაზე გახსნილი შედარებით მცირე ბუტიკური შოურუმით აღნიშნა. რამდენად გამოდგება სტარტის შესაფასებლად რთული სათქმელია ამ პროფილის ბიზნესისთვის, თუმცა წლევანდელი წლის დასაწყისაც სტარტისთვის და ზოგადად ძალიანად ამ ბიზნესის ისტორიაზე უფრო მეტ ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. მე მადლობა მინდა უთხრა მობრძანებისთვის ქეთი გოცაძეს, ქეთი გახლავთ Home Gallery-ის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი და ჩვენთან ერთად არის სოფო კვალიაშვილი, სოფო Home Gallery-ის სოციალური მედია მენეჯერია. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, სოფო დილამშვიდობის. ქეთი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა მობრძანებისთვის. როგორ დაიწყო წელი? ხო კარგად ყველაფერი და აქტიურად. შვენივრად და კარგად. კარგი, სანამ წლის შედეგებზე ცოტა დეტალურად და ალბათ უფრო 2026 წლის გეგმებზე გადავალთ, მოდი მოვყვეთ Home Gallery-ის ისტორია. მე მქონია საერთაშორისო ბრენდებთან ურთიერთობა ბიზნესის თვალსაზრისით და ეს არ არის რბილად რომ ვთქვათ იოლი პროცესი. და გადმოსაცემად მოყვა ახლა მთელი ბრენდბუქი და ჩამოთვალო ეს არის საკმაოდ შრომატევადი საქმეა. როგორ დაიწყო და როგორ მოუყარეთ ამას ყველაფერს თავი? ეხა მადლობა მოწვევისთვის Home Gallery მართლა ძალიან ისეთი სათუთად შექმნილი შოურუმია არ იყო მარტივი ამ ბრენდებისთვის თავის მოყრა და დასაწყისისთვის გვინდოდა მომხმარებლისთვის შეგვეთავაზებინა დახვეწილი რაღაც განსხვავებული მაღალი ხარისხის ავეჯი და აქსესუარები და შესაბამისად აი დიდი ძალისხმევის შემდეგ 2023 წლის დეკემბერში გავხსენით ეს შოურუმი, სადაც წარმოვადგინეთ ისეთი კომპანიები, როგორიც არის, აი თქვენ უკვე ახსენეთ, მოროზო, ჯორჯეტი, მოლტენი, პორადა, ვარასკინი და სხვები. და თუმცა მარტივი არ არის მოიპოვო ნდობა ესეთი წამყვანი კომპანიების მხრიდან ისინიც საკმაოდ ისე სიფრთხილით ეკიდებიან იმ კომპანიებს ვისთანაც თანამშრომლობენ და ჩვენთვის დიდი მონაპოვარია რომ ამ კომპანიებთან დავიწყეთ თანამშრომლობა. და შეგარჩიეს თქვენ პარტნიორი. კი, რა თქმა უნდა, კი ბატონო და ასე ეს იტალიური ღერძი, რომელიც ასე ვთქვათ Home Gallery-ის გაყვება გულისხმობ იტალიური წარმოების ავეჯს. ეს რაღაცა იმ კონცეფციის ნაწილია, რომელიც რაღაც Home Gallery-ის DNM-ში თავიდანვე ჩადეთ თუ რატო აქცენტირება აი ამ მიმართულებით? იტალიაზე აქცენტი რატო გავაკეთეთ? იტალია საერთოდ არის დიდი, ასე ვთქვათ, ბიზნესის და არქიტექტურის თვალსაზრისით ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ისტორიის მატარებელია. შესაბამისად, ავეჯის მიმართულებითაც ძალიან დიდი ისტორია აქვს. ეს ავეჯის კომპანიები იქმნებოდა როგორც პატარა საოჯახო ბიზნესები და ბევრი ათწლეულის მანძილზე და შეიძლება ითქვას საუკუნეების მანძილზეც ვითარდებოდა. და შესაბამისად ძალიან ძლიერი მიმართულება აქვს ამ კუთხით. არის ძალიან ხარისხიანი, ძალიან დახვეწილი. მინდა გითხრათ, რომ თვითონ იტალიელები ძალიან დიდ ძალისხმევას დებენ დიზაინში, რას აკეთებენ, თანამშრომლობენ ძალიან ცნობილ დიზაინერებთან, რომ შექმნან აი ესეთი რაღაცა ხელოვნების ნიმუშები, დიახ.
და შესაბამისად უკვე მათი ავეჯი არის ისეთი, რომელიც უძლებს დროს, უძლებს აი 10 წლების შემდეგაც შეიძლება ითქვას ისეთივე მიმზიდველი და საინტერესოა, როგორიც აი შექმნის დღიდან. სოფო სეგმენტირება, რაზეც კეთი საუბრობს. და ეს არჩეული ბრენდები თავიდან ბოლომდე. დამაბნეველი არ არის, კარგი, სწორი კითხვა ჩემგან. ანუ ხომ არიან ასე ვთქვათ დასაკვალიანებლები მეტად მომხმარებლები, რომ რაიმე ტიპის შეცდომა არ დაუშვან. რამდენად კარგად არის ახსნილი და გადაცემული ის უპირატესობები, რაზეც კეთი საუბრობდა, როცა ერთის მხრივ ხელოვნების ნიმუშთან გვაქვს ფაქტიურად საქმე, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ყველაფერი მომდინარეობს ქვეყნიდან, რომელმაც საოჯახო ბიზნესი დაიწყო და ბევრი მათგანი უკვე ინდუსტრიალიზაციის მასშტაბებზეა გასული. კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში კიდევ ერთხელ. ძალიან საინტერესო შეკითხვა არის. ჩვენთვის სწორად ჩარჩეული პროდუქტი პირველ რიგში ასოცირდება ინტერიერში სტრატეგიულ გადაწყვეტილებასთან, რაც შემდგომში მოიაზრებს და აერთიანებს დიზაინს და ფუნქციონალურობას. ამაზე დააყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის შემთხვევები, როდესაც მომხმარებელმა შეიძლება დაუშვას გაუაზრებლად შეცდომა, რაც გამოიხატება მასალის შემთხვევაში ან ხარისხის შემთხვევაში, ექსპლუატაციის ვადებში, ანუ არ ითვალისწინებს მომხმარებელი ხშირ შემთხვევაში ამას და შემდეგ აწყდება ისეთ პრობლემებს, რომ უწევს ამ პროდუქტის შეცვლა, შეკეთება და მოგეხსენება, ესეც შეიძლება ორმაგი ხარჯიც იყოს მისთვის და ამისთვის აუცილებელი არის სწორი კონსულტაცია მომხმარებლის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ უშუალოდ შოურუმში, როდესაც მოდის, რომ ეს შედეგები თავიდან ავიცილოთ. და ეს გამოწვევები არ არის. მაგრამ ეს არის ის ძირითადი გამოწვევები, რაც აქვს საბოლოო ჯამში კი, ავეჯისა და აქსესუარების შემთხვევაში ძირითადად ამას ვაწყდები. ტენდენციებზე შეგვიძლია თუ არა უკვე საუბარი, რაც არსებობს ამ მიმართულებით. სოფო თქვენგან დავიწყებ და კეთით თუ ჩაერთვება სიამოვნებით. კი ბატონო, მუდმივად იცვლება. რა თქმა უნდა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ფეხი ავუწყოთ ამ ყველაფერს, რადგან ჩვენი საქმიანობა გამომდინარეობს მომხმარებლის ქცევაზე დამოკიდებულებით და ინტერიერის დიზაინერებზე, მათგან ვიღებთ რეალურად ინსპირაციას. დღესდღეისობით კვლავაც უფრო აქტუალური ტენდენცია არის ალბათ მინიმალიზმი. ეს გამოიხატება ნეიტრალურ ფერებში, ნატურალურ მასალებში, რასაც ყველაზე ხშირად იყენებენ ინტერიერის დიზაინერები და ეს ტენდენცია ჩვენთვის არის პოზიტიური, რადგან თვითონ ბრენდი Home Gallery ატარებს ამ ხასიათს, რომ ჩვენთვის მთავარი არის, რომ ინტერიერი მოერგოს ადამიანს ან მომხმარებელს და არა პირიქით. ტენდენციებთან მიმართებაში აი დავამატებდი, სოფო შვენივრად ისაუბრა და გადმოგცათ ჩვენი გამოცდილება, ვიტყოდი იმას, რომ ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენი გამოცდილებით და დიზაინერებთან და მომხმარებლებთან ურთიერთობით და დავამატებდი იმას, რომ ძალიან უყვარს როგორც მომხმარებელს, ისე დიზაინერს აი ამ 7 სუფთა ტონების არსებულ ინტერიერში რაღაცა განსაკუთრებული ფორმის ან ფერის შეტანა, რაც უფრო რაღაც აქცენტირებას უკეთებს ინტერიერს და უფრო რაღაც თავისებურ ხასიათსაც ცენს. თვითონ მომხმარებლები, სოფო, კეთი ორთავესთან შეკითხვა. Home Gallery მგონია რომ არ გაიხსნებოდა მომხმარებელიც რო არ შესვლილიყო და გაზრდილიყო საქართველოში. არ წამოსულიყო ის მოთხოვნა. 2023 წლის ბოლოს გახსნილი პირველი შოურუმი მის წარმატებაზე მეტყველებს აბაშიძეზე შაშან წლის ბოლოს დამატებული მეორე შოურუმი, რომელიც ასევე ვერ გაიხსნებოდა პირველი რო არ ყოფილიყო წარმატებული. ეს ჩვეულებრივი ბიზნესის ლოგიკა და ჯაჭვური რეაქციაა, მაგრამ ამ ყველაფრის საფუძველია მომხმარებელი. ეს მომხმარებელი როგორ შეიცვალა და გაიზარდა საქართველოში? მე ვიტყოდი, რომ ქართველი მომხმარებელი არის ძალიან გემოვნებიანი და საკმაოდ დახვეწილი. ნუ კარგია, რომ საერთო ეკონომიკურ მდგომარეობაც ხელს გვიწყობს ყველანაირად. თუმცა ნამდვილად რომ არ ყოფილიყო მოთხოვნის გაზრდა
და ანუ მომხმარებლის ნება-სურვილი ჩვენც ვერ გადავწყვეტდით ამ ნაბიჯის გადადგმას. ნამდვილად გაზრდილია საგრძნობლად მოთხოვნა ამ წლების მანძილზე და შესაბამისად ეს ჩვენი ბიზნესიც და საქმიანობა და მოღვაწეობაც აი ამაზე არის უკვე აგებული. კეთი, შეგვიძლია თუ არა ვთქვათ ორ თემასთან დაკავშირებით, რომ გასული წლის სიახლეები, გარდა იმისა, რომ აბაშიძეზე გაიხსნა ახალი მაღაზია, ხომ არ გამოყოფთით, როგორც Home Gallery-ის მმართველი პარტნიორი, კიდევ მნიშვნელოვანს და აღნიშნვის ღირს და რომელიც ებმის 2026-ის გეგმებსაც. კი ბეტონო, კი, რა თქმა უნდა, ეს ის რომ ერთგული მომხმარებლის მოზიდვაზე ძალიან აქტიურად მუშაობ, სოციალური მედია არის, ბუნებრივია ჩართული. უფრო აქტიურად დავიწყეთ თანამშრომლობა დიზაინერებთან, რაც ძალიან, ასე ვთქვათ, ხელს გვიწყობს ჩვენი ბიზნესის და საქმიანობის გაზრდაში და ასევე ჩართულები ვართ მაქსიმალურად სოციალური მედიის მიმართულებით, რომ ჩვენი ცნობადობა, ჩვენი არსებობის შესახებ მაქსიმალურად გავზარდოთ. ნუ გარდა იმისა, რომ ახალი შოურუმი გავსანით, სოფეთო გინდა ცოტა დავამატოთ ამ მიმართულებით ჩვენი მე რაც მოვიკითხე თქვენთან საუბრამდე, Home Gallery-ის ამ 2 წლის მანძილზე უკვე ჩამოუყალიბდა ეს თავისი არ ვიცი რა დავარქვა კლუბივით, აი ლოიალური მიმდევრებისა, რომლებმაც იციან თქვენიდან გამომდინარე, რომელსაც ატყობინებთ მუდმივად იმ სიახლეებს, რომელიც შოურუმებშია. ეს რამდენადაც სიმართლეა. კი, ვცადეთ თავიდანვე, როცა დავფიქრდით, როგორ შეიძლებოდა რომ პოზიციონირება გაგვეკეთებინა ამ ბაზარზე, რადგან საკმაოდ კონკურენტუნარიანი არის და დღითი დღე უფრო იზრდება. გადავწყვიტეთ, რომ მომხმარებლისთვის შეგვეთავაზებინა უფრო ინფორმირებული ან პროდუქტის გარშემო ინფორმაცია და შესაბამისად დავგეგმეთ სოციალური მედიის კონტენტიც. ანუ ეს იქნებოდა ვიდეო რგოლები თუ ფოტოები, ძირითადად მოიცავდა პროდუქტის შესახებ ინფორმაციას, დეტალურად ისტორიას მის გარშემო, რომ მხოლოდ პროდუქტი არ შეგვეთავაზებინა მომხმარებელს. არის ესა და ეს არა, ყველაფერი. კი ბატონო. ეგრეთ წოდებული, რაც ეძახიან, ბექგრაუნდი და ისტორია, ხო, ამ ყველაფრის. და ამან იმუშავა. იმუშავა საკმაოდ კარგად. ძალიან კაი. კეთი გეგმები. ეს ბრენდები არის და ბრენდბუქი ნებისმიერი ამ ტიპის ბიზნესში ცოცხალი ორგანიზმივითაა. ის ცვალებადია. გარკვეული ბრენდები ამოწურავს თავს, მას ემატება სიახლეები, მით უმეტეს, როცა გაქვთ წამყვან ევროპულ ქვეყნებთან და გამორჩეულად იტალიასთან საქმე, სადაც არ ილევა ხელოვნების ნიმუშების წარმოებაც და წარმოდგენაც. ამ მიმართულებითაც თუ იქნება სიახლეები Home Gallery-ში 2026-ში. კი, ნამდვილად ეს ისეთი მიმართულება ბაზარი არის საკმაოდ სენსიტიური. და ჩვენი მიზანია ეს მომდევნო წლებში მაქსიმალურად დაკვირვება მომხმარებლის მოთხოვნილებების და მოთხოვნებისა და მუდმივად ისეთი ბრენდების შემოყვანა, რომლებიც უფრო მეტად მოთხოვნადია, აქტუალურია და მისაღებია და რა თქმა უნდა მრავალფეროვანი არჩევანი ჩვენი მომხმარებლისთვის. წარმატებები Home Gallery-ის და მეტი მომხმარებლები და შემოსავლები თქვენ. კეთი გოცაძე, Home Gallery-ის დამფუძნებელი, მმართველი პარტნიორი და სოფო კვალიაშვილი, Home Gallery-ის სოციმედია მენეჯერი, გსტუმრობ.